ფოტოგრაფმა აუცილებლად უნდა იცოდეს, სანამ თიც დააჭერს, რისი თქმა უნდა. გადაღების წინ მე აუცილებლად კარგად ვწავლობ იმ თემას, რომელზეც ვაპირებ მუშაობას, ბევრს მოგზაურობ. Პირველ რიგში, იმიტომ რომ კარგად გავიცნო ის გარემო, ის ადამიანები, ბევრს ვკითხულობ და ხშირად იმ ადგილზე ჩასული კონკრეტულ ადგილას უფრო მეტი ვიცი ხოლმე იმ ადგილის შესახებ რაღაც თემები, ვიდრე იქ ცხოვრებმა ადამიანებმა. Ფიქრობ, ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის ეს ემოცია, რომელსაც კადრი ტოვებს ადამიანზე. Ანუ ამის მიღწევა ყველაზე რთული. Თუ კი ამას შეძლებს ფოტოგრაფი მიაღწიოს, რომ მისმა კადრმა ფოტომ მი ადამიანზე გარკვეული ემოციური გავლენა მოახდინოს, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. გამომდინარე იქიდან, რომ მე ძირითადად ვიღებ რეგიონებში, ფონად ყოველთვის არის ბუნება. საკმაოდ რთულია სხვათაშორის ბუნების გადაღება. აქაც ძალიან მნიშვნელოვანია განწყობა, რომელიც უნდა მოდიოდეს ნებისმიერ პეიზაჟის დროს. Და ეს განწყობა არის ის, როდესაც ზღვარი იკარგება მნახველსა და ფოტოს შორის და თითქოს ხდები მისი ნაწილი. თითქოს მოგდის სუნი, ფერსაც გრძნობ, სითბოს. Არის ისეთი შემთხვევები, როდესაც გიმართლებს და საჭირო დრო საჭირო ადგილას მოხვდები. თუმცა არის ისეთი მომენტი, როდესაც გვერდი ჩაუქროლებ მაგალითად მანქანით და ხვდები, რომ როგორი კარგი კადრი დაკარგე. მნიშვნელოვანი არის ის, იცოდე რისი გადაღება გინდა. ფოტოგრაფისთვის ძალიან მნიშვნელოვანი უნდა იყოს თვითონ ის ადამიანები, ვისაც იღებენ და არა მარტო კადრი. Sul მაგონდება, მაგალითად, როდესაც დავიწყე ჯავახეთში პირველად გორელოვკაში დუხობორების გადაღება. Მე დავდიოდი სოფელში, ვცდილობდი დავახლოვებოდი ადამიანებს, გადამიღო მათთვის ბევრი, მაგრამ აღმოვაჩინე, რომ ისინი არც ისე დიდი ხალისით ხვდებოდნენ. Და მე მივხვდი, რომ მე მგონი უკვე ვერ აღარაფერს გადაღებას ვეღარ ვახერხებ და მოვიფიქრე ასეთი რამის, რაც მქონდა გადაღებული. Წამოვედი უკან თბილისში და დავბეჭდებ ბევრი ფოტოები და წავუღე მათ. შემიძლია ვთქვა, რომ ეს იყო გრანტი და ჩემი თილიანი გრანტი წავიდა ამ ფოტოების დაბეჭდვაში. მაგრამ სამაგერთ მათ მოეწონათ ეს ფოტოები და უფრო გამიადვილდა, მე უკვე ხალისით იღებდნენ თვითონაც ფოტოებს. როდესაც უარს გეუბნებიან გადაღებაზე, ეს არასოდეს არ უნდა მიიღო პირად წყენად. მე ცოტა ვხვდები ხოლმე, რატომ მე ხოლმე თან მოვედი კეთილი გულით, მე მინდა რომ რაღაცა კარგი გადავიღო, არაფერი ცუცს არ ვფიქრობ. Და მაგრამ მაინც ამბობი, რომ აი არ გვინდა. მაგრამ ერთ რამეშიც მივხვდი, რომ არ არსებობს ადამიანი, რომელსაც ვერ დაითანხმებ გადაღებას. ეს არის დამოკიდებული თავად თქვენზე. ფოტოგრაფიაში არის ერთი ძალიან კარგი დაუწერელი კანონი. ამჩნევდეშე, მაგრამ თვითონ ნაკლებად გამჩნევდე. Რაც უფრო ნაკლებ ყურადღებას იქცევ, უფრო კარგად შეგიძლია დაიჭირო ის კადრი, რასაც რაც მნიშვნელოვანი იქნება. ხშირად მეკითხებიან, ვიყენებ თუ არა ფოტოშოპს და როდესაც ვამბობ, რომ ფოტოშოპს ვიყენებ, რა თქმა უნდა, ცოტა იმედი უცრუნდებათ. ფოტოშოპი არის ფოტოგრაფიის ნაწილი, რომელიც გააძლევს შესაძლებლობას მივიღოთ უფრო კარგი ხარისხის ფოტო. გააჩნია რა დოზით იყენებ, ეს ყველაფერი არის გემოვნების საკითხიც. მე ვცდილობ, რომ საბოლოო ჯამში მივიღო კარგი ხარისხის ფოტო. თუმცა დანარჩენი ჩარევა ფოტოში ჩემთან ნაკლებად არის. როდესაც მეკითხებიან, აი თქვათ როგორ დავიწყოთ, რა გავაკეთოთ, ყოველთვის მაგონდება, როგორ ვიწყებდი მე ფოტოგრაფიას. ეს იყო ძალიან ძიმე პერიოდი, გაჭირვების პერიოდი, 90-იანი წლების და ვიც კი არ იყო, იყო დასაწყისი, როდესაც მე დავდიოდი და თხოვდი ესწავლებინათ ჩემთვის როგორ ჩამეხვია ფირი, როგორ გამემჟღავნებინა და მივხვდი, რომ თავარი და მნიშვნელოვანი არის. გიყვარდეს ის, რასაც აკეთებ და იმუშავო ბევრი.